თავრობა დაუბეგრავი მინიმუმის შემოღებაზე მუშაობს. სამუშაო ვერსიის მიხედვით 500 ლარზე ნაკლები ხელფასი აღარ დაიბეგრება. თანხა საშემოსავლო გადასახადის დეკლარაციის საფუძველზე დასაქმებულ წლის ბოლოს დაუბრუნდება. ჩვენ ვაპირებთ შემოვიღოთ დაუბეგრავი მინიმუმის ცნება, რაც უფრო სოციალურად სამართლიანია, თუმცა განაკვეთი დარჩება უცვლელი და იქნება ამ ეტაპზე იქნება 20%. მაგრამ შემოვლა დაუბეგრავი მინიმუმი, რაც არსებო მინიმუმის ტოლი იქნება. ცვლილებები 2014 წლიდან საგადასახადო შემოსავლების შემცირებას გამოიწვევს. მთავრობის გათვლებით ბიუჯეტი წელიწადში დაახლოებით 170 მილიონი ლარი ექნება დასაბრუნებელი. ყველა დაქირავებულმა დღეს ვინც არის დაქირავებული შენობის დაკავებული რომ მოახდინოს დეკლარირება, წესით სახელმწიფოს დაჭირდება მათთვის დაახლოებით 250 მილიონი ლარის დაბრუნება. მაგრამ ისინი გათვლას აკეთებენ და ბიუჯეტში დებენ ტაპირებენ, რომ ჩადონ, იმიტომ რომ ამ ბიუჯეტზე არ არის საუბარი, არის 2014-ის ბიუჯეტზე, ხოლოდა ხოთ რაღაც 170 მილიონი, ანუ ისინი თვითონაც იძახიან, რომ ყველა ამ თანხას არ მოაკითხავს მოქალაქეების შეყავთ შეცდომაში. უმცირესობის აზრით ქართული ოცნება თავისი წინა საარჩევნო დაპირებების მძევალია. სინამდვილეში კი დეკლარირებული მიზანი დაბალშემოსავლიან ადამიანებს მეტი თანხა გაატანოს სახლში და უბეგრავი მინიმუმის პირობებში ვერ მიიღწევა. ეს გათვლა კეთდება იმაზე, რომ რაღაცა სტატუს კვო დღეს არსებული დამქირავებსა და დაქირავებულებს შორის იქნება შენარჩუნებული, ანუ თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ ის ხელშეკრულება, რომელიც არსებობს დამქირავებსა და დაქირავებულებს შორის, როგორც დღეს არის, აი ესე იქნება შენარჩუნებული, ამ შემთხვევაში შეიძლება ამ ადამიანებმა ნამდვილად წაიღონ 30 ლარი თვეში, მაგრამ ეს არ მოხდება. დაუბეგრავი მინიმუმის ცნება გააძლიერებს ბიუროკრატიას და გააჩენს ეგრეთ წოდებულ ქვრალს კანონმდებლობაში, რაც მომავალში კორუფციის წყარო გახდება. ბიუროკრატიას გაუჩნდება უფრო მეტი სამსახური, სამუშაო, გაურთულდება ურთიერთობა სახელმწიფოსა და კერძო პირებს შორის, რადგან მას ადამიანებს მოუწევთ საგადასახადო შემოსავლების დეკლარირება უფრო ინტენსიურად და მე მოუწევთ იმისი დამტკიცება, რომ მართლა ეკუთვნით თუ არა ეს განაცხადების უკან დაბრუნება. რას თავარია, გაიზრდება манипуляციების შანსი. კომპანია შეეცდება, რომ მაგალითად ერთ და იგივე ადამიანს გაუყოს ხელშეკრულება, ხო, და ფორმალურად გააფორმოს ადამიანი ფიქტურად. ან დაარეგისტროს მეორე კომპანია, რაღაც ფიქტურად, რომელშიც ამ ადამიანს გააფორმოს და შესაბამისად გაუყოს ხელფას ისე, რომ დაუბეგრავი მინიმუმის იმაში მოხდეს, ხო? ასე შემთხვევაში საგადასახადო ინსპექტორი იქნება თუ შემოწმებელი, სახელმწიფო ბიუროკრატია, რომელიც ამას ეხება, ცხადია ეცდება, რომ გამოავლინოს ესეთი რაღაც ფაქტები. ამ შემთხვევაში კორუფციის საფრთხე შედება სწორედ აქ. საკანონმდებლო სისუსტით პირველ რიგში ისევ დამქირავებლები ისარგებლებენ. როდესაც საგადასახადო სისტემაში ჩდება ასეთი ხრელები, ამით ისარგებლობენ არა დაქირავებულები, რაღაც კონკრეტული პირები, არამედ როგორც წესით სარგებლობენ დამქირავებლები, ანუ ბიზნესები. და რატო? იმიტომ რომ ისინი არიან პირველები, ვინც ამაში, ისინი არიან უფრო კომპეტენტურები ასეთ საკითხებში. მათ ყავთ დაქირავებული ბუღალტრები, აუდიტორები, ისინი ხედავენ და ეძებენ სპეციალურად ასეთ ხრელებს საგადასახადო სისტემაში და როგორც კი დაინახავენ ასეთ ხრელს, თუ ვინმე სარგებლობს პირველი, სარგებლობენ სწორედ ისინი. შეღავათი მხოლოდ დაქირავებით დასაქმებულთა 30-40%-ზე ვრცელდება. ამ კატეგორიის დასაქმებულებს საშუალება ექნებათ 2013 წლის შედეგებიდან გამომდინარე 2014 წლის დასაწყისში მიიღონ უკან დაუბეგრავი მინიმუმის მოცულობის შესაბამის საგადასახადო შეღავათი, რაც არის 360 ლარი. 500 ლარიანი ხელფასის შემთხვევაში ხელზე ასაღები თანხა იქნება 400 ლარი და დამატებით ეს დასაქმებული უკან მიიღებს დაახლოებით ერთი თვის ხელფას 360 ლარს. დაუბეგრავი მინიმუმი კანონის წინაშე თანასწორობის პრინციპს არღვევს. რა დააშავა მაგალითად ადამიანმა, რომელსაც აქვს ჯიხური და შემოსავალი აქვს 500 ლარი, ან რა დააშავა ადამიანმა, რომელიც სახლს აქირავებს და შემოსავალი აქვს 500 ლარი, ან კიდევ მაგალითისთვის ბაზრობაზე მდგომა ადამიანმა, რომელიც ბაზრობაზე ვაჭრობს და მასაც შემოსავალი აქვს 500 ლარი. საშემოსავლო ყველასთვის რომ შემცირებულიყო, როგორც ამას კანონი ითვალისწინებს, კანონმდებლობაში ხრელის გაჩენის პრობლემა მოიხსნებოდა. ამით წახალისდებოდა დასაქმება და ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინება. არაპირებენ შეამცირონ საშემოსავლო გადასახადი 20-დან 18-ამდე. კანონში გიწერია, რომ საგადასახადო, ვთქვათ, ქვეყნის სახელმწიფო საკვალდებულება, რომ ეს სულ ესე შემოხდეს, თუ მიიღებენ ასე ტიპის გადაწყვეტილებას, ეს ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციაზე თავისუფლების აქტს, რომელიც არასდროს გაუქმებია, რომელიც გულისხმობს, რომ საქართველოში გადასახადების გაზრდა რეფერენდუმის გზით შეიძლება მოხდეს მხოლოდ. თუ ცვლილებები 2013 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევა, დაქირავებული პირი 2014 წლის 1 აპრილიდან შეძლებს საგადასახადო ორგანოს დაუბეგრავი მინიმუმის გამოყენების და გადასახადის ბიუჯეტიდან დაბრუნების მოთხოვნით მიმართოს.